რამდენი ხანია ასე აღარ მომიმართავ შენთვის, რაც გავიზარდე. ანუ ვიტყუები თავს და დიდ კაცო წერწერილს. შენს თვალებში მცხოვრები ღმერთის სახელით. სევდა მცირედით მაინც რომ გავიქარწყლი. ძვირფასო დედა, ასე მასწავლეს წერილის დაწყება. მომიყვნენ შენი დატანჯული ცხოვრების ამბებს და სადაცაა ყველა ძარღვი ნერვი დამწყდება. ისიც არ ვიცი როგორ უნდა გავუძლო ამდენს არ როგორ შევძლო. შევიკაო ყელში ტირილი. როგორ დავწერო რა გადახდა, რას გაუძელი აქ ყველა სიტყვა ნაგავია შენი ჭირიმე. მეტა უმოქშილო და მშობი არის ჩემი ზემოცელი. რამდენ თეთრ ღამეს აცდებოდი შავფრელ განთიაც, მეც არ მომკლავდა ჩემი ყოფის ვერ გამართლება. რაც კიდე წმინდა მოუარო, ჯართია. არ ვიცი შვილებს რა ჭირიფჭირს რა გვემართება, როცა აუგად ვიხსენიებთ ცხრათვის მანძილზე. ვინც საკუთარი მუცლით გზრდი და მუცლით გვატარა, ალბათ ბანალურ ფრაზებს ვაფრქვი. იქნება არც ისე, ახლა რაც ვიცი ისაა, რომ შენი პატარა გულის წამალი იქცა დიდ კაცად, ქვაკაცად და სამარხისა ლოდად, რომ ამ სამარხში საკუთარი სახე დამარხა. ისეთ ერთ-ერთი რეალობა, რომელიც გქონდა, რომელსაც გავდა საკუთარ თავს მაშინ დაკარგა. ცხოვრების სპექტაკლს რომ შეჰყვა ნიღბის მორგება, მოინდომა იღბლის სცენაზე, როდესაც თვალნი ამოშანთე შანთიჭ მოგებმა შავი კეისრის და ნახველი აცხეს ენაზე ძმარი. ქარი აიღლიო დედა, ტკივილის ქარი. კერჩი მეწვება რაღაც მარცხნივ, რაღაც ძლიერი. შენი თორნიკე გაიზარდა, მაგრამ მითხარი რომ კვლავ შემორჩა იმ პატარა ბავშვის იერი. წინ და უკანომ დაყვებოდა დედას სახილით, ხოლო ჩემს ხელებს რომ ეძებდა, ხოლო ჩემს თვალებს. მითხარი რომ კვლავ იმ ბავშვს შავგავს კაცი დაღლილი კაცი, რომელიც ნიღბებმა და სცენამ შეცვალა. შენი თვალებში ღმერთი ცხოვრობს, შენ ხარ ტაძარი. ყველა ბილიკი შენსკენ მოდის ვიწროც და ფართოს. მე შენი ჯვარი და მაკვირებს როგორ დამძარი ამ აღმართებზე როგორ მზიდე, როგორ აღმართე. შენი ხელები მეხიდება დღესაც ხრამებზე. შენი ბეჭები მიმადრევენ დღესაც ნაწამეს ჩემზე დარდისგან გამოკვეთილ სახის ხარებზე. როცა ცრემლი გდის, როცა ცრემლი ნამავს წამწამებს გული მიკვდება. გული თუ მაქვს, გული რომ მქონდეს, უნდა მომქონდეს ყოველდღე ჩემთან სხეული. თავჩაქინდრული ჩამომხდარა მარი როგორც ტირიფი. შენდობას გთხოვდე, შენი ლოცით ქვესკნელი და ნამოთრეული შენდობას გთხოვდე გიკოცინდე ხელებს ტირილით. მაგრამ არა მაქვს და შემინდე ჩემი უგულო ყოფნა და ყეფა, ლექსის ყეფა, ლექსის ღავღავი, რომ გაიძლებ ჩემს დამღრემილ სახეს უყურო ყოველდღე, ნახველს შემოყრილი და თუ არ დაგიღალე ისიც შემინდე. ლექსებს რომ ვარქმევ ასეთ ნაჩხაბრებს და ნაჩხაბრნი ლექსებით რომ გესაუბრები. შემინდე, სუსტი აღმოჩნდა და მიწამ დამჯებნა, მიწამ რომელშიც დროებით ვართ, სადაც სტუმრები უნდა გვერქვას და მას პინძლების ზორი მოვიგეთ. ნუ დავიმუნჯებთ დე ჩვენა მაინც ამბნელ დილეგში, სადაც ჟანგის პოპს, სადაც ფული წყვეტს ტყუილ სიმართლეს, ვისაც არ მოსწონს ეს სიმღერა, გასცრას კბილებში, ვისაც არ მოსწონს ჩვენი რწმენა, ერთი იმათიც, მკვდრებმა დამარხონ საკუთარი მკვდრები მიწაში, აი აზნაში განიბანონ მკვლელის ხელები, გათხარონ დიდი სამარხები, მერეც მიწვნენ შიგ და დაელოდონ ქრისტეს მოსვლას. როგორც გველები მზის ამოსვლას ელოდებიან, მერე დგებიან და გესლავენ მზეს და მის ცხივებს, როგორც ღვთისშვილებს ღმერთიშვილებს როგორც ხვდებიან, წუთის სოფელში როგორც კვენენ მკვდრები ღვთისშვილებს, ხელებს იშვერენ, ტალახიან ხელებს ქოლავენ, მეძავებს, ბრმებს დაიშორებენ ყველა კეთროვანს, მათი ზიზღებაც საკითხული ჩვენგან მორალი და საკუთარ თავსემი თაყვანს, სახელს ეტარფიან, მაგრამ ისინი სიყვარს უფალს. იქნება მეტადაც, ჩენაირ გული ღრძო სამხე მოსკნილ კაცზე მეტადაც, დროა დასრულდეს ეს წერილი. გულითო ეცადე, რომელიც არ მაქვს მომეწერა. გულითო მეწადა არ დამემძიმა ჩემი ბოხმით, ჩემი სიშლეგით, რაც როგორც ხედავ, არაფრით არ გამომივიდა, ვეცდები, სანამ იშხანივით ჩამოვიშლები. შენ საზე ცისფერ თვალებამდე ამომივიდა.